მშვიდობისა, თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას, მე მაკა ცინცაძე ვარ, ჩვენი გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ რადიო პირველი არხის მეშვეობით FM 103-ზე. საჯარო სკოლებში მანდატურის სამსახურის რეფორმირება იწყება. კანონპროექტი პარლამენტს უახლოეს დღეებში წარედგინება, რაც გულისხმობს მანდატურის სამსახურის რეფორმირება, რა კრიტერიუმების გათვალისწინებით მოხდება კადრების შერჩევა, რა იცვლება მანდატურის დანიშვნისა და პროფესიული მომზადების წესში და რამდენად იქნება ამ პროცესში დაცული სკოლის მოსწავლეთა უფლებები. დეტალები რამდენიმე წამში. მანდატურის რეფორმირებისთვის მომზადებული კანონპროექტის მიზანი სკოლაში პოლიციის შესვლა არ არის. ეს განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს ნათია მეზრეშულს ეკუთვნის. დღეს სტუდიაში გვსურდა სტუმრად ყოლოდა ქალბატონი ნათია, თუმცა როგორც უწყების პრესსამსახურმა SMS-ით მაცნობა, დღეს ჩემთან გადაცემაში ვერავის გამოუშვებდა. პასუხი ცოტა გაურკვეველია იმის გათვალისწინებით, რომ კანონპროექტის ინიციატორი და შესაბამისად მასზე პასუხისმგებელიც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროა, თუმცა თემა აქტუალურია, საზოგადოებაში პასუხგაუცემელი შეკითხვებიც არსებობს და საკმაოდ უცნაურია სახელმწიფო უწყების პრესსამსახურის ამგვარი პოზიცია. შეგახსენებთ, მანდატურის სამსახურის რეფორმირების აუცილებლობაზე საუბარი დაახლოებით 2 თვის წინ ხორავის ქუჩაზე მომხდარი ტრაგიკული შემთხვევის შემდეგ დაიწყო, დროსაც არასრულწლოვნების კონფლიქტს 2 მოსწავლე ემსხვერპლა. ამ შემთხვევის შემდეგ განათლებისა და შინაგან საქმეთა მინისტრებმა მანდატურის სამსახურის გაძლიერება დააანონსეს. უკვე დღეს მზად არის საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის დეტალებზეც სტუდიის სტუმრებთან ვისაუბრებთ, ჩვენ შეკითხვებს უპასუხებენ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე გიგაური, სახალხო დამცველის მოადგილე ეკატერინე სხილაძე, სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი თამარ მოსიაშვილი, სკოლა ჰამილტონის დირექტორი გიამურღულია და ფსიქოლოგი მაია ცირამუა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ქალბატონულია, პირველი შეკითხვა მაქვს თქვენთან. თქვენ, ანუ განათლებისა და შინაგან საქმეთა სამინისტროებმა ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში შესატანი ცვლილებების პროექტი მოამზადეთ, რაც გულისხმობს თავის მხრივ უკვე მანდატურის სამსახურის რეფორმირებას. თემა განსაკუთრებულად აქტუალური ბოლო დროს საჯარო სკოლებში მომხდარი ტრაგიკული შემთხვევების შემდეგ გახდა და მაინტერესებს უფრო კონკრეტულად რას გულისხმობს და რით იქნება ახალი განსხვავებული ძველისგან. დიდი მადლობა, მოგესალმებით. მოგეხსენებათ, მანდატურის სამსახურის მისია გახლავთ სკოლებში უსაფრთხო გარემოს ფორმირება და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა. ცვლილებები, რომელიც კანონში შევიდა და დღეს კანონპროექტის სახით იყო წარდგენილი საზოგადოების ამჯერად ვიწრო ჯგუფისათვის განსახილველად, ეს გახლავთ პირველადი განხილვის ეტაპი იყო, ეხება პირველ რიგში მანდატურის სამსახურის ეფექტიანობის გაზრდას. რაც გულისხმობს იმას, რომ მანდატურის სამსახური გახდება გაცილებით უფრო დამოუკიდებელი და მაღალი ლეგიტიმაციის მქონე და მანდატურს დანიშნავს არა სკოლის დირექტორი და შეეთანხმებს ამას სამეურო საბჭოსთან და მანდატურის სამსახურის უფროსთან, არამედ თვითონ მანდატურის სამსახურის უფროსი. რატომ მივედით ამ ცვლილებამ და შემიძლია ეს განმარტო, იმიტომ რომ არაერთხელ მოვისმინეთ კომენტარი იმის შესახებ, რომ სწორედ 2012 წლამდე მანდატური ინიშნებოდა მანდატურის სამსახურის მიერ და შემდეგ იყო ასეთი მასიური მოთხოვნა სკოლებიდან და საზოგადოებიდან, რომ ის დანიშნულიყო სკოლის დირექტორის ჩართულობით. ნამდვილად არსებობდა იმ პერიოდში ასეთი გამოწვევა, მოგეხსენებათ, მაშინდელი კანონი საშუალებას აძლევდა მანდატურს, რომ ზედამხედველობა გაეწია თვითონ სკოლის დირექტორისათვის, მასწავლებლისათვის და სკოლის ტერიტორიაზე არსებული ნებისმიერი პირისათვის გარკვეული დაპირისპირებები წარმოიქმნა სასკოლო საზოგადოებასა და მანდატურის სამსახურს შორის და სწორედ იმიტომ, რომ ეს არსებული კონფლიქტი, რომელიც სისტემურ კონფლიქტში იყო გადაზრდილი და პოლიტიზაციას ემსახურებოდა საგანმანათლებლო სისტემის ამოწურული იყო, ინიცირებული იყო საკანონმდებლო ცვლილებები და ერთ-ერთ ხელშემკვრელ პირად განისაზღვრა სკოლის დირექტორიც და სამხრივი ხელშეკრულების მონაწილე გახდა მანდატური. დანიშნა მოხდება მანდატურის სამსახურის უფროსის მიერ. დღევანდელმა რეალობამ და რა თქმა უნდა არც ერთი გადაწყვეტილება არ გახლავთ დაკვირვებისა და კვლევის გარეშე მიღებული და ზოგადად სასკოლო საზოგადოების მოსაზრებების გარეშე მიღებული, გვაჩვენა ის, რომ ძალიან ბევრ სკოლაში უკვე მანდატური ჩაეწერა სასკოლო საზოგადოებაში, ის დაუმეგობრდა სკოლის დირექტორს, მოსწავლეებს, ასევე სხვადასხვა თანამშრომლებს და მას გარკვეული მიკუთვნების გრძნობა გაუჩნდა და შეიძლება იმ გადაცდომებზე და ხარვეზებზე, რომელიც სკოლაში არსებობს, მისი რეაგირება აღარ იყოს ძალიან სწრაფი და მკვეთრი, რამაც
გააჩინა მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ მანდატური იყოს უფრო დამოუკიდებელი და არც სკოლის დირექტორს მართავდეს მანდატური და არც სკოლის დირექტორი მართავდეს მანდატურს, მათ შორის იყოს პარტნიორული ურთიერთობები და ეს პარტნიორობა, რა თქმა უნდა, გაწერილი იქნება შესაბამისი წესის მიხედვით, ისე რომ სკოლის დირექტორს თუ ექნება გარკვეული მოსაზრებები და არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, რომ მანდატური დაუშვათ არ საქმიანობს ისე იმ მიზანთან მიმართებაში და იმ მისიასთან მიმართებაში, რაც მას აკისრება, მას შეუძლია როტაციასთან დაკავშირებით მიმართოს მანდატური სამსახურს და ასაბუთოს თავისი მოთხოვნა და დღეს უკვე იმდენად თანამშრომლობითი ურთიერთობა ჩამოყალიბდა სკოლასა და მანდატურის სამსახურს შორის, რომ აქ სკოლის დირექტორს ქალბატონო ლია ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ სურვილის შემთხვევაში ან კონფლიქტური სიტუაციის შემთხვევაში აქვს იმის უნარი რომ მიმართოს მანდატური სამსახურს და მოხდეს ცვლილება ამ მანდატურის. იქნება ცალსახად განსაზღვრული და ამაზე უკვე შეჯერებული ვართ და გადაწყვეტილებაც მიღებულია. მეორეს მხრივ მანდატურის სამსახურთან მიმართებაში გარდა იმისა რომ მას უფრო მეტი დამოუკიდებლობა და ლეგიტიმაცია ექნება, ასევე მაღალი სტანდარტები განისაზღვრა. მიუხედავად იმისა რომ დღესაც არის ჩანაწერი კანონში და ალბათ ვინც დაინტერესებული პირია ამ მიმართულებით კარგად იცის რომ მანდატური მონაწილეობს სხვადასხვა პრევენციულ აქტივობებში, ეს მონაწილეობა გახლავთ ფრაგმენტური, მხოლოდ რამოდენიმე მანდატურს აქვს სპეციალური კურსი გავლილი და ის ასევე უსაფრთხოების გაკვეთილებშიც მონაწილეობს სკოლის მასწავლებელთან ერთად საგზაო უსაფრთხოებას დამოუკიდებლობათაც ასწავლის ზოგიერთი მანდატური, მაგრამ ვინაიდან განათლების სისტემის მთავარი გამოწვევა გახლავთ პრევენცია, ინფორმირება მოსწავლეების, რისკების გაცნობიერებაში დახმარება, შესაბამისად ადამიანი, რომელიც უსაფრთხოებას იცავს სკოლაში და პირველი დამოსავალი სწორედ არის პრევენციული ღონისძიებების გატარება, უნდა იყოს უფრო მაღალი განათლების მქონე, ვიდრე ეს არის მხოლოდ ზოგადი განათლება და უფრო მეტი უნარები უნდა ქონდეს მას. ამიტომ ძირეულად გადაიხედება მისი ახლა ვიკეთყვით, მას უნდა ქონდეს გარკვეული მიმართულებით აკადემიური განათლებაც მიღებული, ამასთანავე იცვლება არა მხოლოდ გადამზადების კურსის შინაარსი და ხანგრძლივობა მანდატურის, რომელიც პრაქტიკაზე იქნება ორიენტირებული, ახლა ვიკეთყვით, არამედ ზოგადად მანდატურის მოსამზადებელი კურსი. მას შემდეგ რაც ის მოინდომებს, რომ გახდეს მანდატური ნებისმიერი პირი, მან უნდა გაიაროს საკმაოდ ხანგრძლივი სპეციალური მომზადების კურსი და მხოლოდ ამის შემდეგ, სერტიფიცირების შემდეგ გახდება მანდატური. კვირებზეა აქ საუბარი და ამ ეტაპზე მსჯელობენ მოდულების მიხედვით, თუ რა ხანგრძლივობის, რამდენ კვირიანი უნდა იყოს ეს კურსი თეორიული ნაწილის მიმართულებით და რამდენი კვირა უნდა ვინ იმუშავებს ამ მანდატურებთან, როდესაც ექსპერტებზეა საუბარი და პროფესიონალებს ასეთი რამე წერა. პრაქტიკული და თეორიული ნაწილისაგან შედგება. რა თქმა უნდა, სხვადასხვა მიმართულებით. ვინ არიან ეს პროფესიონალები? პროფესიონალები ის, ვინც აქამდეც მუშაობდნენ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ასაკობრივი ფსიქოლოგიის ცოდნა, ქცევის ცოდნა, სხვადასხვა დარღვევების, ქცევითი დარღვევების დროული იდენტიფიკაცია. ამოსავალი წერტილი სკოლაში არ უნდა იყოს სადამსჯელო სანქციები, არ უნდა იყოს დაგვიანებული რეაგირება და უნდა იყოს პრევენცია, მაგრამ პრევენცია შეუძლებელია თუ არ მოხდება სწორად იდენტიფიკაცია ქცევითი დარღვევების, ბულინგის რისკების, ასევე სხვადასხვა ძალადობის რისკების. მოსწავლეები შეიძლება ბევრ ადგილზე იყვნენ შეჯგუფებული და ეს ძალიან პოზიტიური შეჯგუფება იყოს. მანდატურს უნდა შეეძლოს რისკების გაცნობიერება, მაგრამ ამავდროულად, რადგან ის პრევენციულ ღონისძიებებში იქნება ჩართული და არა მხოლოდ საგანმანათლებლო და საინფორმაციო კამპანიებში, არამედ იმ სიმულაციებში, რომლის ვალდებულება კონკრეტულად მანდატურს ეკისრება, ეს გახლავთ ხანძრის შემთხვევაში, როგორ უნდა მოხდეს ევაკუაცია, სხვადასხვა საგანგებო სიტუაციებში, როგორ უნდა მოიქცნენ ბავშვები და ეს პროცესები მანდატურმა უნდა მართოს, მას ეკისრება ვალდებულებმა, რომ ეს ყველაფერი მართოს, მათ მანდატურებს სჭირდებათ სპეციალური მომზადება, რა თქმა უნდა, როდესაც ისინი პროფესიაში შემოდიან და გადამზადება მუდმივად, ინტენსიურად, რათა მათი კვალიფიკაცია იყოს საკმაოდ მაღალი ხარისხის. ვინ უნდა მოამზადოს? შესაბამისი მიმართულების სპეციალისტებმა, რადგან მოდულები არსებითად განსხვავებულია ერთმანეთისაგან და ძალიან კომპლექსურ მიდგომაზე ვსაუბრობთ, გარკვეული მოდულებში ფსიქოლოგების ჩართვა საჭირო, ასევე ფიზიკური აქტივობები და დატვირთვა იქნება და აქ სხვა ტიპის პროფესიონალების ჩართვა საჭირო. ამავდროულად ჩვენ ვიცით, რომ კონფლიქტების პრევენციას, მედიაციას, რაც აქამდეც იყო 2012 წლიდან მკაფიოდ ჩაწერილი კანონში, სპეციალური მომზადება და ცოდნა ჭირდება. ის კურსი, რომელიც დღემდე იყო შეთავაზებული სამკვირიანი კურსი და შემდგომში ყოველწლიურად საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად ასეთი ორგანიზაცია არსებობს NASRO, რომელიც ეს აბრივიატურაა, რომელიც მუშაობს მსოფლიოში მანდატურების გადასამზადებლად და სწორედ ყველაზე დიდ აქცენტს პრევენციაზე აკეთებს, მუდმივად თანამშრომლობს საქართველოს მანდატურის სამსახურთან და
წელიწადში ერთხელ ერთკვირიან ტრენინგებს უტარებს ჩვენს მანდატურებს, მაგრამ როგორც ჩანს ჩვენ კიდევ უფრო მეტი გვჭირდება და ეს მეტი არის სწორედ განსაკუთრებით ასაკობრივი ფსიქოლოგიის ცოდნა, მედიაციის ცოდნა, კონფლიქტების მართვის ცოდნა და ამ მიმართულებით გაძლიერდება ეს კურსი. ქალბატონული აუცილებლად შინაარსთან დავუბრუნდები აუცილებლად ფინანსურ ნაწილთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, მაშინ როდესაც უკვე მიმდინარე წლის ბიუჯეტი არის მიღებული. ბუნებრივია იგივე სათვალთვალო კამერების შეძენა დაკავშირებული არის ფინანსურ ხარჯთან. ეს ნაწილი თუ გაქვთ გავლილი, თუ არის დათვლილი, რა დაჯდება ეს ნაწილი და ფინანსთა სამინისტროსთან თუ ქონდათ კოორდინაცია. მოგეხსენებათ ბიუჯეტი მიღებული იქნა დეკემბერში და მანდატურის სამსახურს განვითარებისთვის, რა თქმა უნდა, აქვს თავისი ბიუჯეტი, რომელიც ნაწილობრივ დაფარავს ამ ახალ პროექტს. თუმცა, იმის გამო, რომ ჩვენ ეხლა გაცილებით მეტი აქტივობები ჩავდეთ ამ პროექტის დანერგვის მიმართულებით, რა თქმა უნდა, ის ბიუჯეტი არ იქნება საკმარისი, ამიტომ ჩვენ თანხების მობილიზებას მოვახდენთ, მაგრამ აქ მე მინდა გითხრათ, რომ ის ვალდებულება, რომ ყველა სკოლა იყოს აღჭურვილი როგორც შიდა, ასე გარე პერიმეტრზე, ვიდეო სამეთვალყურეო კამერებით, იმ სკოლებში, სადაც საერთოდ არ არის ეს, რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდ თანხებთან იქნება დაკავშირებული ამ ვიდეო სამეთვალყურეო კამერების დამონტაჟება, არ მოხდება ერთი წლის განმავლობაში და ეტაპობრივად ასე წერია კანონ პროექტში, ეტაპობრივად მოხდება აღჭურვა. დღეს იცით, რომ პრიორიტეტი იყო 300 და მეტი მოსწავლე, სადაც არის ისეთი სკოლების აღჭურვა და ეს სკოლები აღჭურვილია და მხოლოდ 300 მოსწავლეზე ნაკლები რამოდენიმე სკოლა ისიც განსაკუთრებული საჭიროებებიდან გამომდინარე არის აღჭურვილი ამ სამეთვალყურეო კამერებით, მაგრამ ეტაპობრივად ყველა სკოლაში იქნება და ასევე ჭირდება დაპროექტება, სად უნდა იყოს და რატომ უნდა განთავსდეს ეს კამერები, იმიტომ რომ ასე ცალსახად რომ აღიჭურვება არ ნიშნავს იმას, რომ ერთი მექანიკური მიდგომა არსებობს ზოგადად აღჭურვასთან დაკავშირებით, თვითეულ სკოლას აქვს თავისი შიდა ინფრასტრუქტურა, აქვს თავისი გამოწვევები, ამიტომ თვითონ პროექტირებასაც საკმაოდ დრო ჭირდება და ეს პროცესები დაიწყება უკვე ერთი კვირის შემდეგ და რა თქმა უნდა წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოები, თუმცა კანონის ძალაში შესვლის შემდეგ უფრო მარტივი იქნება რომ დაუბრუნდეთ ქალბატონ ლია კანონ პროექტის მიხედვით სკოლის მანდატურს მოზარდის შეყოვნების, მშობლისთვის და სამართალ დარღვევის შემთხვევაში პოლიციისთვის დაუყოვნებლივ შეტყობინების ვალდებულება ექნება მანდატურს მოსწავლის შეყოვნება შეუძლია არა უმეტეს 3 საათისა. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა იგულისხმება, რა პირობებში და რა ფორმით, რა შემთხვევაში მოხდება მოსწავლის შეყოვნება? დღეს ეს საკითხი ნამდვილად იყო ფართემსჯელობის საგანი და მინდა გითხრათ, რომ როდესაც კანონ პროექტი მზადდებოდა თვითონ კომისიის შიგნით ყველაზე მეტი მსჯელობა სწორედ ამ მიმართულებით წარიმართა. მოგეხსენებათ, დღესაც პრაქტიკა ასეთია, რომ თუ მანდატური შენიშნავს მოსწავლეებს შორის რისკს დაპირისპირების, რაღაცა კონფლიქტური სიტუაციის მუხტს, ის აცალკევებს მოსწავლეებს და ძალიან ხშირად ალბათ თქვენს გაგიგიათ, რომ ერთი მოსწავლე დაუშვათ ბიბლიოთეკაში შეყავს და კლასის დამრიგებელი ჯდება მასთან ვიდრე მშობელი მოვა და მეორე მოსწავლე შეიძლება სამასწავლებლოში განათავსონ. აი ამას დაერქვა შეყოვნება, მშობელი შეიძლება ძალიან მალე გამოცხადდეს და შესაძლებელია დააგვიანდეს. ასეთ შემთხვევაში ეს 3 საათი არის პირობითი და ალბათ შეიძლება მსჯელობა, რომ რატომ 3 და არა დაუშვათ 4, მაგრამ პირობითად აიღეს. დიახ, პირობითად აიღეს, რომ ყველაზე მაქსიმუმი რამდენ ხანი შეიძლება შეაყოვნონ და რამდენადაც იცით, რომ სკოლას თავისი რეჟიმი აქვს. 3 საათის შემდეგ მშობელი არ გამოცხადდა. სკოლას თავისი რეჟიმი აქვს, ასეთ შემთხვევაში უკვე გაკვეთილები ორცვლიანი თუ არის სკოლა და მაქსიმალური პერიოდი აიღეს, იმიტომ რომ როდის იწყება მეორე ცვლა სკოლაში, ვიცით, უკვე დამთავრდება და მაშინ დამრიგებელი გააცილებს ამ მოსწავლეს, ან მანდატური გააცილებს ამ მოსწავლეს, ამიტომ პირობითად იქნა აღებული ეს 3 საათი, თუმცა თუ კი სხვა არგუმენტი იქნება, ეს არ არის იმდენად არსებითი რამდენ ხანს იქნება და ესეც ალბათ იქნება ის იშვიათი შემთხვევები, როდესაც ამ საკითხთან დაკავშირებით ქალბატონო ლია ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, ქალბატონ ეკას ჰქონდა გარკვეული რეკომენდაციები შეიძლება ითქვას და კითხვის ნიშნებიც. ბოლო დროს ტრაგიკული შემთხვევების გათვალისწინებით, თუნდაც ალბათ ყველას ვთანხმდებით, რომ უსაფრთხოების ნორმები ამ ნაწილში გასაძლიერებელია, მეტი ყურადღება და პრევენციის ნაწილიც მისაღებია. თუმცა, სად გადის ზღვარი უსაფრთხოებასა და ადამიანის და უფრო კონკრეტულად მოსწავლეების უფლებებს შორის? როგორ უნდა მოხდეს ისე, რომ არც ერთი არ იქნას დარღვეული? მოგესალმებით, ქალბატონმა ლიამ აღნიშნა, რომ დღეს დისკუსია გამოიწვია ამ საკითხმა და სახალხო დამცველი უახლოეს დღეებში წარუდგენს კანონ პროექტის ინიციატორებს თავის პოზიციას, თუმცა მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ბავშვის შეყოვნება უნდა მოხდეს სწორედ იმ
უკიდურესი აუცილებლობით, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს ბავშვის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. შემოთავაზებულ რედაქციაში ასევე გვხვდება ისეთი გარემოებები, როგორიც არის სასწავლო პროცესის უწყვეტობა და სასწავლო პროცესის დაუბრკოლებლად განხორციელება, რაც ჩემი აზრით და ბავშვის უფლებებზე მომუშავე ადამიანებიც დამეთანხმებიან, ვერ იქნება საკმარისი კრიტერიუმი იმისთვის, რომ ბავშვი შევაყოვნოთ თუ ნებისმიერი ტერმინი გამოვიყენოთ, რასაც შეჩერებას დავარქმევთ თუ შეყოვნებას არ აქვს მნიშვნელობა. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის გარემო, სადაც ბავშვის შეყოვნება მოხდება. სამასწავლებლოში წავიყვანთ, ისევ ამ ბავშვს ბიბლიოთეკაში დავსვავთ, რა პირობებში მოხდება ეს შეყოვნება, ვინ იქნება იმ პერიოდში ბავშვზე ზრუნვის განმახორციელებელი, რა ტიპის იქნება ეს შეყოვნება, ეს მხარ გამოიწვევს პირიქით გაღიზიანებას, ემოციური მდგომარეობის გართულებას ბავშვში, ხო? ეს ბევრი კითხვა ჩვენ გვიჩნდება და ეს პასუხი არის, რომ ეს მოწესრიგდება უკვე დეტალურად, თუმცა მნიშვნელოვანია, როდესაც ვსაუბრობთ შეყოვნებაზე, ეს კანონშივე ჩანდეს, თუ რა დგას ამის უკან, რა ინფრასტრუქტურას ახვედრებს სკოლა ბავშვს, როდესაც მას აყოვნებს, თუ რაც გვინდა დავარქვათ და რა უნარჩვევები გააჩნიათ მანდატურებს საიმისოდ, რომ ეს 3 საათი იქნება თუ 20 წუთი, თუ 15 წუთი, ეფექტიანად იქნეს გამოყენებული და ძალადობის პრევენციას ემსახურებოდეს მიზნად და არა ამ ბავშვის მეორად ვიქტიმიზაციაში. ჩვენ სამწუხაროდ შევსწრები ვართ ისეთ შემთხვევებს, როდესაც ბავშვის მიმართ მიდგომა, თუნდაც ასე ვთქვათ, მის მიერ დისციპლინური გადაცდომის დროს ან ნებისმიერ შემთხვევაში არ არის ხოლმე მორგებული მის საუკეთესო ინტერესებს და ყველა აქ მსხდომი დამეთანხმება, რომ ბავშვის სამასწავლებლოში შეყვანით თუ ბიბლიოთეკაში შეყვანით, ეს პრობლემა ვერ აღმოიფხვრებოდა ხოლმე. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ნათელი კრიტერიუმები, რა შემთხვევაში მოხდება, გვჭირდება იმის ასე ვთქვათ, წინაპირობა თუ რა გარემოში იქნება ამ ბავშვთან შემდგომ ეს დრო გატარებული და ვინ იქნება ამის განმახორციელებელი. გისმენთ ალბათონებია? აბსოლუტურად ვეთანხმები მე ეკას, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად მოსაფიქრებელი და გასაწერია, ამიტომ პრაქტიკა უკვე გითხარით არის ასეთი, რომ ხდება შეყოვნება, იმიტომ რომ აქ სასწორზე დგება, დიახ, რაც აქამდე ხდებოდა, როდესაც სასწორზე დგება ის, რომ შეიძლება რაღაც რისკი დაემუქროს მოსწავლის სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას, როდესაც დაძაბული ურთიერთობა, ასეთი განცალკევება და შეყოვნება ნამდვილად ხდება, მაგრამ ეს არ იყო დარეგულირებული, ეს იყო კონკრეტულად იქ არსებული ადამიანების მიერ მიღებული იმ წუთას გადაწყვეტილება, შესაბამისად ეს უნდა გაიწეროს და ასევე ჩვენ შევთანხმდით, რომ დიდი ნაწილი ალბათ უნდა კანონ პროექტშიც გადმოვიდეს და იყოს მკაფიოდ გაწერილი, როგორ შეიძლება ეს მოხდეს, რა პირობებში, ისე რომ ამ საკითხთან დაკავშირებით წინასწარაც მიდიოდა მსჯელობა და თანხმობა დღესაც გამოიქვა ამ შეხვედრაზე. გასაგებია, ქალბატონო თამარ, ორი მნიშვნელოვანი კომპონენტი ვთანხმდებით, რომ ეს არის უსაფრთხოება, კონტროლი და ამავდროულად ზრუნვა. კონტროლის გაძლიერებამ არ უნდა გამოიწვიოს მოსწავლეებზე ზრუნვის კომპონენტის შესუსტება, ესეც ერთმნიშვნელოვნად ყველამ ძალიან კარგად ვიცით. გასაგებია, რომ იგივე ახალი კანონპროექტით მივდივართ კონტროლის კომპონენტის გაძლიერებაზე, რა კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგა საინტერესოა იმისთვის, რომ სკოლებში ზრუნვის კომპონენტი იქნას შენარჩუნებული და ამავდროულად გაძლიერებული. დიახ, საჭიროები შემდგომში. მადლობა მოწვევისთვის და მადლობა კითხვისთვის. მე მინდა თქვა ჩემი მოსაზრება, რომ მეჩვენება, რომ თუ ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ჩვენ სკოლებში გაძლიერდება კონტროლის ელემენტი და ჩვენ ამ მიმართულებით არც თუ ისე კარგი გამოცდილება გვაქვს. არის რამდენიმე კითხვა, რომელ კითხვებზეც პასუხის გაცემა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს კითხვები გახლავთ შემდეგი. როგორ მოხდება სკოლებში უსაფრთხოების რისკის შემცირება? ანუ ვინ გადაწყვეტს სკოლას სჭირდება თუ არა მანდატური? ოდესმე იქნებ გქონდეს შესაძლებლობა, რომ საქართველოში შემუშავდეს უსაფრთხო სკოლის უფრო ფართო კონცეფცია, რომელიც გულისხმობს კონტროლზე ორიენტირებულ უსაფრთხოებასთან ერთად, ზრუნვაზე ორიენტირებული უსაფრთხოების პროგრამების დანერგვასაც ან მათ სინთეზს და როგორი იქნება კონკრეტულად სკოლების როლი სასკოლო უსაფრთხო სკოლის განვითარების საქმეში. ცხადია, სკოლებში აუცილებლად უნდა იყოს სასკოლო უსაფრთხოება. ცხადია, სასკოლო უსაფრთხოების პროგრამები განსხვავებული უნდა იყოს იქ, სადაც ხშირია მოსწავლეთა შორის ფიზიკური დაპირისპირების შემთხვევები, სადაც მოსწავლეთა რაოდენობა არის ძალიან დიდი. მაგრამ სკოლებში, სადაც არ არის მოსწავლეთა შორის ფიზიკური დაპირისპირების დიდი შემთხვევები, არ არის მოსწავლეთა დიდი რაოდენობა, სასკოლო უსაფრთხოება უნდა იყოს ცალსახად განსხვავებული. სასკოლო უსაფრთხოება განსხვავებული უნდა იყოს იმ უბნებში,
სადაც ცხოვრობს ღარიბი მოსახლეობა და სადაც ბავშვები ნელ-ნელა ქრებიან. ანუ ტოვებენ ისინი სკოლას. სასკოლო უსაფრთხოება ძალიან ფართო ცნებაა და აი ამ ყველა კომპონენტს მოიცავს. ჩემის აზრით მნიშვნელოვანია, რომ თვითონ სკოლებში რისკების შეფასება და იმ პრობლემების იდენტიფიცირება, რომელიც სკოლებს აქვთ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ამ პროცესში სკოლებმა მიიღონ თავად მონაწილეობა და სასკოლო უსაფრთხოების პროგრამების შინაარსის განსაზღვრაშიც მიიღონ მონაწილეობა. ცხადია, ნებისმიერი ტიპის სასკოლო უსაფრთხოებას ჭირდება რესურსები, დროითი რესურსი, ფინანსური რესურსი და ადამიანური რესურსი. ჩვენ 2010 წლიდან თუ 11 წლიდან აღარ მახსოვს, დღემდე საკმაოდ სერიოზულ თანხას ვხარჯავთ კონტროლზე ორიენტირებულ უსაფრთხოებაში, მანდატურის ინსტიტუტში. და როგორც მახსოვს, ზუსტად არ ვიცი, ჩემმა კოლეგამ დაწერა, ეს რაოდენობა არის დაახლოებით 60 მილიონი, რომელიც ამ ინსტიტუტის შენახვაში ჩვენ დავხარჯეთ დრო, დავხარჯეთ ეს ფინანსური რესურსები. უბრალოდ კითხვა დავსვათ ასეთი. ყველა სკოლა, საქართველოს 2000 სკოლას, რომელსაც სრულიად განსხვავებული საჭიროებები აქვს, განსხვავებულ კულტურულ კონტექსტში ფუნქციონირებენ, განსხვავებული რისკები აქვთ, ხო? სჭირდებათ თუ არა ყველას ერთი და იგივე შინაარსის პროგრამა და კონტროლზე ორიენტირებული უსაფრთხოება. ის მძიმე ტრაგიკული შემთხვევები, რაც დეკემბრიდან მოყოლებული ჩვენ საზოგადოებაში ხდება, რომელიც ჩვენი საზოგადოების თითოეულ წევრს ძალიან აღელვებს. და ის სისხლიანი გარჩევა, რაც ჩვენი ქვეყნის დედაქალაქის გულში მოხდა, ცხადია, ეს არის იმდენად სენსიტიური თემა, რომ მე უბრალოდ არ მინდა ეს გადაწყვეტილება ამ თემას მივაბა, იმიტომ რომ აშკარად ამ კონკრეტულ ტრაგედიას და სისხლიან გარჩევას მივაბა, იმიტომ რომ არარელევანტური იქნება ეს უსაფრთხოება ჩვენ ყოველთვის. შეიძლება ეს იყო კატალიზატორი გარკვეულწილად ამგვარი დისკუსიების და განხილვების წამოწყების, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ეს არ არის, ეს არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ბმაში, ის არის ის რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა. ჩვენ გვჭირდება კონკრეტული ციფრები სასკოლო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, რამდენ სკოლაშია, ვთქვათ, მოსწავლეთა ფიზიკური დაპირისპირების თუ ბავშვები რომ იპარავენ ამაზედაც ხო ჩვენ ნერვიულობთ ძალიან და ვიგებთ მედიაში და უბრალოდ შეფასება რა ხდება ამ მიმართულებით. ცალსახად ამ სისხლიან გარჩევას ჩემს არც ერთ სიტყვას არ ვუკავშირებ. ეს ცალკე განყენებული მძიმე ტრაგედიაა. ძალიან მძიმე. გისმენთ ქალბატონები. უსაფრთხოებასთან დაკავშირებით მე მგონი აქ ყველა ჩვენ ერთ აზრზე ვართ და ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია თვითეული მოსწავლის უსაფრთხოების დაცვა როგორც სკოლის შიგნით, ასევე სკოლის გარეთ. რა თქმა უნდა, პირველი კიდევ ერთხელ გავიმეორებ არის პრევენციული საგანმანათლებლო ღონისძიებები, ღირებულებათა სისტემის ფორმირება, სხვა მიმართვებით წარმართვა მოსწავლეების ენერგიის, ეს იქნება ხელოვნება, სპორტი იქნება, ეს თუ სხვადასხვა საინტერესო აქტივობები, მაგრამ ის რომ ჩვენ გამოვტოვოთ და მონიტორინგი არ ვაწარმოოთ სკოლაში არსებულ სიტუაციაზე, რა თქმა უნდა დაუშვებელია დღევანდელი გამოწვევებიდან გამომდინარე და მე წეღანაც აღვნიშნე, რომ არც ერთი გადაწყვეტილება, რომელიც იყო მიღებული, არ არის ჰაერიდან მოტანილი. ჩვენ ყოველდღიურად იცით, რომ ყველა სკოლიდან ვიღებთ თუ იქ არსებობს მანდატური და მანდატური 500-მდე სკოლაში მუშაობს, სხვა დანარჩენ სკოლაში სასკოლო გარემოს უსაფრთხოებას უზრუნველყოფს სკოლის ადმინისტრაცია და აქვე დავამატებდი, რომ უმრავლესი სკოლებიდან მოთხოვნა ყოველდღიურად შემოდის მანდატურის სამსახურის მხრიდან სერვისის შეთავაზებასთან დაკავშირებით, რომ ისინი ითხოვენ ამ სერვისს და ითხოვენ მანდატურების დახმარებას და ჩვენ ეტაპობრივად იმ სკოლებში, საიდანაც მოდის მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ვაკმაყოფილებთ ამ მოთხოვნას. აქვე ვიტყვი იმას, რომ ზოგადად სასკოლო უსაფრთხოების დაცვა არის ძალიან კომპლექსური და არ შეიძლება მხოლოდ კანონში ცვლილებებით ვისაუბროთ ამ საკითხზე. ჩვენ დღეს იმიტომ საუბრობთ ამაზე, რომ დღეს იყო წარდგენა საკანონმდებლო პროექტის. თუ ჩვენ ზოგადად სკოლაში უსაფრთხოების დაცვაზე ვისაუბროთ, მაშინ შეგვიძლია იმ ფართო მასშტაბიან აქტივობებზე ვისაუბროთ, ასევე სხვა გადაცემაში განვიხილოთ ეხლა უკვე მომზადებული უსაფრთხო სკოლის სტრატეგია და ის რომ ზრუნვაზე ორიენტირებულ სისტემად გადაიქცა სწორედ ამ უსაფრთხოების დაცვის მიმართულებით მანდატურის სამსახური არის
პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც 2012 წლის დეკემბერში გატარდა, იმიტომ რომ შეიცვალა მანდატურის სამსახურის ფუნქცია და იქ პოლიტიზირებული სისტემა, რომელიც მართლაც კონტროლზე და დასჯაზე იყო ორიენტირებული და ამას საყვედურობენ სწორედ ოპონენტები, რომ ის გახდა უფრო მათი თქმით ლოიალური, ჩვენი თქმით ის გახდა ზრუნვაზე ორიენტირებული და დაემატა ერთი ძალიან დიდი მიმართულება, ეს არის ფსიქოემოციური უსაფრთხოების დაცვაზეც ზრუნვა და მთელი სამსახური გაჩნდა ამ სისტემის შიგნით, რომელსაც ქვია ფსიქოლოგიური სერვისი და ეს 7 ასეთი ცენტრი, მობილური ჯგუფები და ადგილებზე ასევე დამოუკიდებელი ფსიქოლოგები ემსახურებიან ასევე სასკოლო სისტემას. დაკავშირებით კიდევ მაქვს ერთი შეკითხვა, მანამდე ბატონ გიას მინდა მოვუსმინო, თქვენ ხართ კერძო სკოლის დირექტორი, საჯარო სკოლებისგან განსხვავებით თქვენ მანდატურის სამსახურის სკოლაში ფუნქციონირების ვალდებულება არ გაგაჩნიათ. მე მაინტერესებს თუ ხედავთ თქვენსა და სხვა კერძო სკოლებშიც მანდატურის სამსახურის აუცილებლობას, ჩართულობის აუცილებლობას. ცით რა, კერძო სკოლა არის ბევრნაირი. ზოგში ძალიან ბევრი ბავშვი სწავლობს, ზოგში ნაკლები, პრობლემებიც შესაბამისად განსხვავებულია. ასეთ აუცილებლობას მე ახლა ბევრ კერძო სკოლაში ვერ ვხედავ, სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ იქ ამ პრობლემებთან გამკლავების ცოტა სხვა გზა არის არჩეული, რასაც ძალიან ურჩევდი სახელმწიფოსაც. რა გზა არჩეული? მაგალითად ასეთ, პირველი რაც მე მინდა ვთქვა, პანაცეა ამ პრობლემის აბსოლუტური გადაწყვეტის არ არსებობს. ის ქვეყნები, საიდანაც ჩვენ ვიღებთ ხოლმე აქ ექსპერტებს და მე ესენი ტრენინგებს უტარებენ ჩვენ სპეციალისტებს და ასწავლიან ამას ყველაფერს, აი ამ ქვეყნებშიც ეს პრობლემა სრულად ამოძირკული არ არის და საუბედუროდ ვერც იქნება ვერასდროს, ეს უნდა ვიცოდეთ, ეს ერთი. მეორე, მარტო სკოლებში შებრძოლებით ამ პრობლემას ვერ დავამარცხებთ. ეს სკოლების პრობლემა იმდენად არ არის, რამდენადაც არის ჩვენი საზოგადოების პრობლემა. მე მინდა გითხრათ, რომ რასაკვირველია პრობლემების კონტროლს ჯობს მათი თავიდან აცილება, მაგრამ პრევენცია აუცილებელია, კონტროლიც აუცილებელია. ჩვენი საზოგადოების განვითარების ამ ეტაპზე სამწუხაროდ მე ვერ ვხედავ სხვა გამოსავალს გარდა იმისა, რომ გონივრული კონტროლი არსებობდეს. კი ბატონო, მე ვიზიარებ იმას, რომ მანდატურებს უნდა ჰქონდეთ შესაბამისი უფლებამოსილება, რომ პატრულირებდეს უნდა ჩვენი პოლიცია სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე, თუმცა არ ტოვებს იმის განცდა, რომ ეს არ იქნება აბსოლუტური გარანტია ასეთი მოვლენების თავიდან ასარიდებლად. სად არის პრობლემური კერა, ბატონო? მთავარი პრობლემა ის არის, რომ ჩვენთან საზოგადოებაშიც და სკოლებშიც აღზრდის სისტემა კატასტროფულად მოიკოჭლებს. წეგან ახსენა ქალბატონმა ლიამ აქ ღირებულებები, განწყობები, ცოდნა ერთია, იცით, მე ბევრი რამ ვიცი, მაგრამ შეიძლება იმის საწინააღმდეგოდ მოვიქცე. ცოდნა და ქცევა ორი სხვადასხვა რამ არის. ხანდახან უკვირთ ხოლმე ამბობენ მასწავლებლები, სკოლის ხელმძღვანელები, რა კარგი ბიჭი იყო, ჩვენთან არასდროს არაფერი დაუშევებია, როგორ გააკეთა ამან ეს ყველანი გაოგნებულები ვართ და ასე და ასე შემდეგ. იცით, ეს აღზრდის სისტემა უნდა იყოს ყველაზე მნიშვნელოვანი რამ. მთავარი აქცენტი უნდა გაკეთდეს სწორედ ამაზე. და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ ჩვენი საზოგადოების განწყობა ხშირ შემთხვევაში არის იმის საწინააღმდეგო, რასაც სკოლებში ვასწავლით ჩვენ. მე ხშირად შევხვედრი ვარ, მე ჰაერზე ლაპარაკი არ მიყვარს, ხშირად შევხვედრი ვარ მშობლებს, რომლებიც არა მხოლოდ საკუთარ ბავშვებთან ურთიერთობის დროს, არამედ ჩემთან ლაპარაკის დროსაც საუბრობენ იმაზე, რა მნიშვნელოვანი არის მაგალითად ომერტას პრინციპის დაცვა, დუმილის პრინციპის დაცვა. რა მნიშვნელოვანია რაღაცა კრიმინალური ვაჟკაცური სულისკვეთების გაღვივება და ჩანერგვა ამ საკუთარ შვილებში. რაც ყველაზე უფრო საგანგაშოა, ეს ყველაფერი თანაბრად ეხება დღეს უკვე, პირდაპირ გიცხადებთ ამას, როგორც ხმათვილებს, ისე გოგონებს. დღესაც აი ამ დილასაც მე მქონდა გარკვეული შეხება ერთ ასეთ პრობლემასთან, როდესაც გოგონას შეუძლია რომ საკმაოდ დიდი წარმატებით როგორ თქვა ახლა ეს ხანდახან ამბობენ პირდაპირ დააბულინგოს ესე ვინც გაგეხარდებათ ისა. და ამის ასაკი არის ძალიან დაბალი, სხვათა შორის, ძალიან დაბალი. მე მინდა გამოეხმაურვა გამოთქმულ აზრს, რომ აი მართლა მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი ზუსტად გაიწეროს, რომ არ დაირღვეს ბავშვთა უფლებები და ასე შემდეგ, თუმცა ერთი რამ ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ რა. ჩვენ საწყის ეტაპზე ამაზე ძალიან დიდ ყურადღებას ვამახვილებთ ხოლმე და მე როცა ცუდი ამბავი მოხდება, მე ვიწყებ თავში ხელების ცემას. მე მირჩევნია პირდაპირ ვაცხადებ. მირჩევნია 15 წუთით
უკანონოდ გააჩერონ, უკანონოდ არ მინდა ეხლა ამას ზედმეტი რაღაცა ვთქვა ამაზე. ვიდრე გავიდეს ეს ბავშვი და მე-10 წუთზე ამ 15 წუთიდან ვიღაცამ დაჭრას ქუჩაში. როდესაც არსებობს მაღალი რისკი, რასაკვირველია, იქ ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ პირველ რიგში ეს რისკი იყოს აცილებული. მერე ვისაუბროთ ყველაფერ დანარჩენზე. ამით იმის თქმა არ მინდა, რომ ბავშვების უფლებები უნდა დაირღვეს. რასაკვირველია, საქმის კარგად ორგანიზებას და გაკეთებასაც თავისი წესი და რიგი აქვს და ამას სჭირდება კარგად გაწერა, რასაკვირველია კანონში. გასაგებია. ქალბატონო მაია, ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ მანდატურის მიერ მოსწავლის იგივე ზედაპირულ დათვალიერებაზე, შეყოვნებაზე ამ ტერმინებზე, თუმცა აი ამ ყველაფერს და მთელ ამ პროცესს მოსწავლის ენაზე ქვია შეიძლება ასე ჩხრეკა. და ეს გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, არის არასასიამოვნო პროცედურა და შეიძლება მოსწავლემ აღიქვა შეურაცხყოფელადაც კი. მე მაინტერესებს ასეთი რამე, აი ეს პროცესი და პროცედურა ხომ არ გამოიწვევს მეტ დაძაბულობას და ხომ არ გააღვივებს მოსწავლეების მხრიდან მანდატურის სამსახურის მიმართ აგრესიას? ან უნდობლობას ხომ არ გააჩნს პირიქით? მოგესალმებით, ზუსტად ეს იყო ჩემი, ასე ვთქვათ, რეპლიკაც დღეს, როდესაც მოვისმინე ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომ ის ფორმა, რა ფორმითაც ჩვენ შემოგთავაზეს, მანდატურის სამსახური, აბსოლუტურად გამორიცხავს იმას, რომ ეს იყოს ადამიანი, ვის მიმართაც შეიძლება მოსწავლის კონდეს მაღალი ნდობა. და ამიტომაც მე გამიჩნდა ესეთი მოსაზრება, რომ წარმოუდგენელია ფსიქოლოგიური სერვისი, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ამ ბავშვებს, სხვადასხვა სახის ემოციური ან ქცევითი პრობლემების ასე ვთქვათ, დასარეგულირებლად იყოს მოთავსებული იმ სისტემაში, სადაც არიან მანდატურები. იმიტომ რომ მანდატური უკვე გამოდის ადამიანი, რომელმაც შეიძლება ზედაპირულ დათვალიერებას დავარქმევთ, ამარს უჩხრეკას დავარქმევთ, რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, კონფლიქტში შევიდეს. შეიძლება იყოს გადაცდომები, შეიძლება იყოს ბავშვის უფლებების დარღვევის შემთხვევები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია უშუალოდ ჩვენ აი ამას, რასაც ახლა განვიხილავთ, როგორ გავიაზრებთ კონცეპტუალურად. რა არის ეს? ეს არის ერთგვარი მცდელობა იმისა, რომ ჩვენ ისევ და ისევ გავაცოცხლოთ მექანიზმი, მართოთ ბავშვების ქცევების შიშით, აი ამ ასე ვთქვათ, პროცედურების არსებობის შიშით, თუ ეს არის გარკვეულწილად კრიზისების და ესეთი გარდაუვალი შემთხვევების მართვის მცდელობა. თუ კი აქ ჩვენ ვლაპარაკობთ შემთხვევებზე, როდესაც შესაძლოა ბავშვის სიცოცხლე თვითდაზიანების ან სხვისი დაზიანების მაღალი რისკები იყოს, მაშინ შესაძლებელია, რომ მოხდეს, ასე ვთქვათ, ზედაპირული დაზიანებაც და რაღაცნაირად შეჩერება ამ პროცესის. მაგრამ აქ უნდა ვიფიქროთ იმაზეც, რომ სადავართ მანამდე რა თქმა უნდა ეს ამ კანონპროექტში არ ჩანს, თუმცა მე მინდა მთელი სურათი დავინახო, სადავართ ჩვენ იქამდე, სანამ ბავშვი სკოლაში მივა რაღაც იარაღით, სად არის სოციალური სამსახური, საერთოდ ძალიან გაოცებულია, რატო არ ჩარს მთელ სამ პროცესში ჯანდაცვის სამინისტრო, რომლის როლიც არის უმაღლესი, იმიტომ რომ ჩვენ რაც არ უნდა ვაკეთოთ სკოლაში, რა სერვისშიც არ უნდა გადავამისამართოთ ბავშვი, თუ არ ხდება ბავშვის გარემოსთან მუშაობა და ამის ასე უფლებამოსილება ოჯახში დღეს შეუძლია შესვლა მხოლოდ სოციალურ მუშაკს, ხო? თუ ამის უფლებამოსილება მხოლოდ მას აქვს, თუ იქ არ ხდება ჩარევა, მაშინ ვიქნები ძალიან არაეფექტურები და გამოვა ისე, რომ სკოლა მოახერხებს იმას, რომ რაღაცა ტიპის ძალადობა, კონფლიქტი შეაჩეროს თავის კედლებში, მაგრამ ეს მაინც, ასე ვთქვათ, შეიძლება სხვაგან ამან თავიჩინოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჯანდაცვის სამინისტრო სოციალური, ასე ვთქვათ, სააგენტოების ჩართვა აი ამ პროცესში. ფიქრობ, რომ ისინი ჩვენთან ერთად უნდა ისხდნენ და, ასე ვთქვათ, თავიანთი შემოთავაზებები ჰქონდეთ, როგორ გავიაზროთ ჩვენ მთელი ეს პროცესი. ეს არ არის მხოლოდ განათლების სამინისტროს სოციალური სამსახურის ჩართვა და აქვე მაინტერესებს ესეთი რამ თქვათ, მანდატურმა ზედაპირული დათვალიერების შემთხვევაში აღმოაჩინა, რომ მოსწავლის ჯიბეში აქვს ცივი იარაღი. რა ხდება შემდეგ ამაზეც რომ მიხასუხოთ? ამ კუთხით დღეს წარმოდგენილ კანონ პროექტში არსებითად არაფერი შეცვლა, უბრალოდ იქ იყო ჩანაწერი, გასინჯვა, თუ დასაბუთებული ეჭვი არსებობს. ეს ხდება იმ იშვიათ შემთხვევაში, როდესაც საფუძვლიანი ეჭვია და სკოლის დირექციის
წარმომადგენლის თანდასწრებით ხდებოდა გასინჯვა და შერბილებულია კანონ პროექტში, როგორც ნახეთ უკვე და ზედაპირული დათვალიერება ქვია. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვინმე ეხება მოსწავლეს, მას ეუბნებიან, რომ ჩანთელში რა აქვს და ჯიბეში რა აქვს აჩვენოს უბრალოდ მანდატურს. იმ შემთხვევაში აქამდეც ასე იყო და სპეციალური ჩამონათვალი არსებობს სკოლაში აკრძალული ნივთების, რომელიც მინისტრის ბრძანებით არის დამტკიცებული და ასევე ასახულია სკოლის შინაგან ნაწილებში. თუ ექნება აკრძალული ნივთი, მისი ჩამორთმევა ხდება, მაგალითად ახლა დეკემბრის თვეში, წინა საახანძრო პერიოდში ასეთი ჩამორთმეული უამრავი მასალა და რესურსი დაგროვდა სკოლებში. ეს გახდა პატარა მცირე გაფრთხილება თუ ხდება პატრულის ჩართვა. ეს ამოღებული თუ ამოიღეს ასეთ თუნდაც ასეთი ეს პიროტექნიკა იცით რასაც აფეთქებენ ხოლმე ბავშვები და დიდი რაოდენობით იქნა ამოღებული მშობლის გაფრთხილებაც ხდება და ყველა შემთხვევაში ასევე სამართალდამცავ ორგანოებსაც მისდით ეს ინფორმაცია და ძალიან ხშირად ისინი გამოძახებულია თუ კი უკვე რაიმე ისეთი დარღვევა იმ დონის რომ უნდა გამოიძახონ საპატრულო პოლიციაც უკვე თანამშრომლობს მანდატურის სამსახურთან და გამოძახებული არიან ხოლმე თუმცა მე დაუბრუნდები რამდენად ხშირია უკაცრავად რომ გაწყვეტინოთ საპატრულო პოლიციის გამოძახება სტატისტიკა გამოვაქვეყნეთ ყველა იმ შემთხვევაში იცით როგორ არის რომ ეს არ უნდა დავაკავშიროთ მაინც და მაინც რაიმე დარღვევას ბავშვი თუ ცუდად გახდა სკოლაში და სასწრაფო გამოიძახეს პარალელურად აუცილებლად საპატრულო პოლიციასაც იძახებენ ეს თანდევი პროცესია ამიტომ აი ასე გამიჯნა რომ რამდენად ხშირად იყო ამის სტატისტიკა ესეთი მჩხვლეტავი და წვეტიანი საგნები ისეთი რომელიც შეიძლება რისკის მატარებელი იყო რამდენი ამოღებული მე ხო უბრალოდ არ წამომიღია ციფრები თუმცა ჩვენ ეს გამოქვეყნებული სოციალური ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური სამსახურების ჩართვა რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე თქვენს ეთერშიც ესე როდესაც ჩართვაში ყოფილვარ არაერთხელ მithქვამს რომ სკოლა არის ამ საზოგადოების მიკრომოდელი ყველა ის გამოწვევა და ის პრობლემა რაც არის საზოგადოებაში რა თქმა უნდა არის კონცენტრირებულად წარმოდგენილი სასკოლო საზოგადოებაში უბრალოდ ის მართვის სისტემაზე დამხედველობა იქნება კონტროლი თუ მონიტორინგი მე ქაბოთ მაიას დავეთანხმები პროცესებს აფერხებს და ჩვენ ეს ტრაგიკული შემთხვევაც ვნახეთ ბოლო წლების განმავლობაში ვერავინ ვერ იტყვის რომ რაიმე ფიზიკური დაპირისპირება სკოლის ტერიტორიაზე მოხდა მაგრამ ეს არ არის საზოგადოების დამშვიდების საფუძველი რა მნიშვნელობა აქვს თუ დაიძაბება შიგნით სიტუაცია და შენვე სკოლის გარეთ თუ მოხდება დაპირისპირება ეს არ გვაძლევს დამშვიდების საფუძველს ამიტომ ერთიანი მიდგომა უნდა იყოს როგორც სკოლის შიგნით ასევე სკოლის გარეთ და კვლავ დაუბრუნდები იმას ეს არის საზოგადოების პრიორიტეტები ეს არის აღზრდა და ის დამოკიდებულებები რომლებიც იქნება ძალადობრივ ქცევასთან მიმართებაში არა მხოლოდ ბავშვებში არა მხოლოდ მასწავლებლის მხრიდან რომელიც ასევე იმ საზოგადოების წევრია. არამედ მთლიანად საზოგადოების ცნობიერების შეცვლა ძალიან ერთი რეპლიკა სულ ერთი მაგა. ჩვენ აქ არ უნდა გამოგჩეს კიბერბულინგის ამბავი. რა თქმა უნდა. საშინელებები ხდება მაგ მიმართულებით. ჩვენ არ ვიცით, ვერ ვაკონტროლებთ ამას, ვინ, ვის, როგორ და რა მიზნით ემუქრება ხოლმე აი სივრცეში, ინტერნეტში. ერთ მაგალითს გეტყვით, მაგალითად რომ მაგალითად შეერთებულ შტატებში ბოლო 2 წელიწადში 3-ჯერ გაიზარდა კიბერბულინგის რაოდენობა და კიდევ სულ ერთი წამით ბოლო დროს რაღაც ხშირად მესმის ხოლმე თავდასხმები სკოლებზე თითქოს სკოლებში სხვა მეტ საქმე არ აქვს ვიდრე ზრდიდნენ თქვათ აგრესიულ ადამიანებს ეს ასე არ არის მე მინდა რომ დავიცვა და თქვათ ყველამ ძალიან ხმამაღლა ჩვენ სკოლებში ჭირდებათ დახმარება და არა გაუთავებელი ყიჟინა რომ თქვენ რას აკეთებთ ყველაფერს აკეთებენ ისინი რა გადაწყვეტილებასაც ეხლა ძალიან ბევრი სკოლა სხვათა შორის. რა გადაწყვეტილებებსაც ახლა სამინისტრო იღებს სხვა სამინისტროსთან და სახელმწიფოსთან ერთად, რასაკვირველია. ეს ყველაფერი ამ სკოლებში, ზოგიერთ სკოლაში, სადაც ესეთი ამბები მოხდა, სპორტშიც დაკავებულები იყვნენ, ტრენინგებიც ჩაატარეს, ყველაფერი გააკეთეს, რასაც ახლა გეგმავენ, ყველაფერი ეს გაკეთებული იყო და მაინც მოხდა. იქა მე ძალიან მოუწოდებ ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლებს, რომლებიც გამოდიან და ძალიან ისე აგდებით ლაპარაკობენ ხოლმე მასწავლებლებზე, სკოლის ხელმძღვანელებზე და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ყველას თავისი პასუხისმგებლობა აქვს, მაგრამ უსაფუძვლოდ კრიტიკას ამ შემთხვევაში ჩვენ ყველამ თავი უნდა დავანებოთ და სკოლის დისკრედიტაციას უნდა დავანებოთ თავი. ეს აუცილებლად უნდა მეთქვა აქ. გასაგებია, ქალბატონო მაია, რეფორმის ერთ-ერთი ნაწილი გულისხმობს სკოლებში ფსიქოლოგიური მომსახურების გაძლიერებას. საქართველოში ფუნქციონირებს 2085 სკოლა. თუ არსებობს საქართველოში 2085 მაღალკვალიფიციური ფსიქოლოგი? ეს არის ძალიან მტკივნეული თემა, რა თქმა უნდა, არ არსებობს და თან იცით სკოლის ფსიქოლოგი ეს არის სრულიად სპეციფიკური, ასე ვთქვათ, ცოდნას და უნარებს საჭიროებს.
მე არ ვიცი რამდენად მზადდება ჩვენს ქვეყანაში კადრები ამ მიმართულებით, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ძალიან კარგი კლინიკური ფსიქოლოგი, მაგრამ სკოლის ფსიქოლოგად ვერ იმუშაო, ხო ეს საკმაოდ ესე ვთქვათ კომპლექსურ ცოდნას და სპეციფიკურ ცოდნას საჭიროებს. არ აქვს ესეთი კადრები, მაგრამ ის რაც გვაქვს, რა ცენტრიც გვაქვს დაუშვათ, ხო, ფსიქოლოგიური დახმარების ცენტრი, მე ვფიქრობ, რომ მართლაც რაღაც ამოსუნთქვასავით იყო, მე ხარ როგორც პრაქტიკოსი ფსიქოლოგი ძალიან ხშირად მიხდება ხოლმე ამ ცენტრში, მანდატურის სამსახურთან არსებულ ფსიქოლოგიურ ცენტრში, გადამისამართება ბავშვების და ძალიან კარგ მომსახურებას იღებენ ისინი იქ. უბრალოდ უკვე თუ კი აი ამ ასე ვთქვათ ფუნქციას შეიძენს მანდატურის სამსახური, მე ვფიქრობ, რომ ის ალბათ ცალკე ასე ვთქვათ უწყებას შეიძლება ისე განათლების სამინისტროში, რა თქმა უნდა, ოღონდ სხვა უწყებას უნდა დაექვემდებაროს და ალბათ კომპეტენციები უნდა გაიზარდოს, უნდა გამრავლდეს, უნდა არსებობდეს მობილური ჯგუფები, იმიტომ რომ ზემო სვანეთში შეიძლება ჩვენ ძალიან გაგვიჭირდეს პროფესიონალის პოვნა და უნდა არსებობდეს რეგიონული ცენტრები, საიდანაც რაღაც კრიზისულ შემთხვევებში შესაძლებელი იქნება მოხდეს სპეციალისტების ჩარევა. გასაგებია ქალბატონულია, როგორ გეგმავთ 2085 ფსიქოლოგის მათთან მაღალ კვალიფიციური გეგმავთ 2085 ფსიქოლოგის ნამდვილად მოძებნას, იმიტომ რომ ზუსტად ვიცით რა რაოდენობის ფსიქოლოგებს უშვებენ ჩვენი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები და ვინ მუშაობს სწორედ მოზარდების მიმართულებით და სკოლის ფსიქოლოგად ვის სურს რომ იმუშაოს, ეს კიდევ არის სხვა თემა. მოგეხსენებათ, ჩვენ 7 ცენტრი გვაქვს, მათ შორის 6 რეგიონებშია გაშლილი, მათ ყავთ მობილური ჯგუფები, ხა ქალბატონი მაიაც საუბრობდა, საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციის კადრები ყავს, მოთხოვნა მაღალია, მაგრამ მიწოდება გვაქვს საკმაოდ დაბალი, ანუ ეს ბალანსი არ გვაქვს, შესაბამისად განვითარების გეგმა გავაკეთეთ. პირველ ეტაპზე რესურს ცენტრები აღიჭურვებიან ფსიქოლოგებით და იქ გაჩნდება ეს მობილური ჯგუფები დამატებით იმ ცენტრისგან, მაკოორდინირებელი რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური ცენტრი იქნება, თვითონ ცენტრი იქნება, რომელიც როგორც პროფესიულ განვითარების კუთხით, ასევე რეკომენდაციების კუთხით ყველასთან ითანამშრომლობს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმასაც, რომ ჩვენ ამ პროცესში ვრთავთ მაგისტრანტებს, დოქტორანტებს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ უნივერსიტეტებთან უკვე ვიმუშავებთ და გონია რომ აი ეს ნაბიჯი მათ ეს პირველი ნაბიჯები იქნება იქეთ, რომ მათ არ იღონ ორიენტაცია სკოლებში მუშაობისათვის. რამდენად ითვალისწინებს მაინტერესებს კანონპროექტის სახალხო დამცველის სამსახურის ჩართულობას და მონიტორინგს ამ პროცესში? კანონპროექტში ეს არ არის, თუმცა სახალხო დამცველი გარე მონიტორინგს ჩაატარებს აუცილებლად შესაბამის ცვლილებების ასახვის შემდეგ აუცილებლად უნდა ვთქვა ჩვენი გასული წლის მონიტორინგის შესახებ, რომელიც საქართველოს მასშტაბით ჩავატარეთ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში და ეხებოდა ძალადობის თემას და ამით ერთგვარად გამოვეხმაურები ამ ინიციატივასაც. ბავშვის მიმართ ძალადობა და ბავშვებს შორის ძალადობა არ იწყება და არ სრულდება სკოლაში. ეს არის დიდი პროცესი და ჩვენმა მონიტორინგმა აჩვენა, რომ მასწავლებლების 25%-ის და ბავშვების დაახლოებით 45% ძალადობად არ მიიჩნევს არც ფსიქოლოგიურ ძალადობას, არც ყვირილს და ხშირად ფიზიკური ძალადობის რიგ ფორმებსაც. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ არსებული კანონმდებლობის განხორციელების საფრთხის ქვეშ ვდგავართ, არსებული რეგულაციები არ სრულდება ეფექტიანად, სოციალური სამსახური არ არის ჩართული ყველა ამ შემთხვევაში. ბავშვის მიმართ ძალადობა მოხდა, მშობლის მხრიდანაც შეიძლება მოხდეს უგულებელყოფა ამ ფაქტის, ხომ? ჩვენ ესეთი შემთხვევებიც გქონია პრაქტიკაში, როცა მშობელი რეკავს და გვეუბნება არ შეისწავლოთ ეს შემთხვევა სკოლის, იმიტომ რომ არ მინდა რომ ამასწავლებლს რაღაცა ის უთანხმოებაში მოვიდა. ამით იმის თქმა მინდა, რომ არსებული რეგულაციები უნდა განხორციელდეს პრაქტიკაში და ფუნქციური შესაძლებლობა უნდა გაიზარდოს სკოლის მანდატურების და ვერ იქნება მხოლოდ გამოსავალი ამ ცვლილებებში უკაცრავად. გასაგებია, ქალბატონო თამარ, ასე რა მინდა კითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესში, კანონპროექტის შემუშავების და დახვეწის პროცესში განათლების ექსპერტების ჩართულობა და თუ მიმართავთ განათლების და შინაგან საქმეთა სამინისტროებს, რომ ამ პროცესში თქვენც მიიღოთ მონაწილეობა, რაც შეიძლება მეტყვა ექსპერტ. დიახ, ცხადია ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ჩართულობა ამ პროცესში და კონკრეტულად იმ ადამიანების ჩართულობა, რომელიც ამ თემებზე მუშაობდა. მე ვერ ვიტყვი, რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ჩვენ ვთქვათ არ გვრთავს გარკვეული საკითხების განხილვაში, არ ვიქნები ნამდვილად მართალი და მე მიმაჩნია, რომ
აუცილებელია, იმიტომ რომ რაღაცა ტიპის სამუშაო ჩატარებულია, რაღაცა ტიპის ცოდნა არის შექმნილი ამ საკითხზე და ცხადია, რომ ეს ყველაფერი შექმნილია სხვადასხვა ჯგუფების მიერ წლების განმავლობაში და ეს შექმნილია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ბავშვებისთვის, იმიტომ რომ უფრო მეტად ჰუმანური და ჰუმანისტური სკოლა გქონდეს და ჩვენ გვინდა, ჩვენ პირადი ინტერესი მერკანტილური არაფერი არ არის აქ არის რომ რაც გვაქვს, რაც გაგვაჩნია, ეს და შეგვიქმნია ეს ყველაფერი ეკუთვნის ამ ქვეყანას. გასაგებია, ქალბატონია დაახლოებით ძალიან დიდი გოდეში 15 წამი დარჩა და მაინტერესებს როდის უნდა ველოდოთ პროექტის მიღებას და რა თქმა უნდა მის ამოქმედებას. დღეს იყო პირველი განხილვა, ერთი კვირის თავზე ჩვენ უკვე გვექნება დღეს განხილვის მონაწილე ადამიანების მხრიდან წარმოდგენილი მათი შენიშვნები თუ როგორი ფორმულირება ჯობია, იმიტომ რომ მთელი დეფინიციებთან დაკავშირებით იყო წარმოდგენილი სხვადასხვა მოსაზრებები, ამის შემდეგ უფრო ფართო განხილვა დაიწყება, ხვალ გვაქვს კომიტეტში, განათლების კომიტეტში, ასევე სამუშაო განხილვა და შემდგომში უკვე, როდესაც ფართო განხილვების სპექტრი ესეთი დასრულდება, უკვე წარდგენილი იქნება ინიციატივა პარლამენტში, რა თქმა უნდა, აქ უბრალოდ მეწეღან გამორჩა, რომ ეპასუხა რეფერალი ხდება, რა თქმა უნდა, სოციალური მომსახურების სააგენტოში და იქაც იგივე გამოწვევის წინაშე ვდგავართ, რომ მოთხოვნა გაცილებით მაღალია და მიწოდება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ყველას მინდა მოუწოდო, რომ საზოგადოების ჩართულობა იყოს როგორც განხილვებში მაგარი, ასევე ამ პროცესებში ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო საუბრისთვის თემა რა თქმა უნდა აქტუალურია. მეც პირადად ძალიან ბევრი შეკითხვა დამრჩა კიდევ და ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით. სამომავლოდ გმადლობთ საინტერესო საუბრისთვის კიდევ ერთხელ თქვენ უყურებდით აქტუალურ თემას. სტუდიაში სტუმრად იმყოფებოდნენ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ლია გიგაური, სახალხო დამცველის მოადგილე ეკატერინე სხილაძე, სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი თამარ მოსიაშვილი, სკოლა ჰამილტონის დირექტორი და ფსიქოლოგი მაია ცირამუა. ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.